უშუალოდ გუგასთან მუშაობის პროცესზე. ესე იგი, საყურადღებოა ის, რომ ესეთი პატარა ასაკის და ამდენად დაინტერესებული ამ ზოგად, ასე ვთქვათ, რომ აქტუალურ საკითხებით. ბავშვი წინასწარ მოვიდა ჩემთან და აი ამ დღესთან, დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით მოიძია ისტორიული ცნობები, ანუ ჩაუღრმავ საკეთს სიღრმისეულად ფლობის შემდეგ გაუჩნდა აზრად ის, რომ დაეწერა რაღაც პატარა მინიატურა, რომელიც არაჩვეულებრივი იყო, აქ ლიტერატურის ღრმა ცოდნაც ჩანს აი ამ პატარა ნარკვევში, ისტორიული ფაქტებიც ძალიან კარგად არის გაშვებული და გაშუქებული და საერთო ჯამში ძალიან სიღრმისეულია, ასე რომ ჩანახატი შეიძლება ისტორიულ ნარკვევადაც მოვნათლოთ, იმდენად საყურადღებოა ეს. მაგრამ მე მჯეროდა რომ აი გუკას რომ დაუკავშირდი ამ საკითხთან დაკავშირებით, ეს იმდენად აქტიურია გაკვეთილის პროცესში, რომ ბავშვი ესეთი რაციონალური მარცვალი მე თავიდანვე დავინახე, რომ ვთქვათ ამ საკითხით ის ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ დაინტერესდებოდა და მომავალ წარმატებებს. დიდი მადლობა ძვირფასო. ალბათ.